დღეს მინდა კიდევ ერთი ხეტიალის ვიდეო შემოგთავაზოთ. არ ვარ წამოსული თუ ლაშქრობაში. ლაშქრობაც არაა. სიმართლე რომ ვთქვათ. უბრალოდ მინდა ერთი საინტერესო ადგილი გაჩვენოთ. გზაც არ არის რთული მისასვლელად. ვიყოფები სიღნის წყალსაცავთან ტყეში და ერთ-ერთ პატარა მთის წვერზე უნდა ავიდე. სადაც რამოდენიმე თვის წინ შეთხოვით მოხდი ადგილს, როდესაც ვარჩევდი ვიდეოების გადასაღებად, მაგრამ მაშინ იქ ვერ მოვახერხე ვიდეოს გადაღება. დღეს გადავწყვიტე დაბრუნებული ავი და თქვენთვისაც მეჩვენებინა ის ადგილი. გველი, პატარა გველი. არ მიყვარს გველები. 10 წუთი ამავდივარ. შესვენების დროა. უსმინოთ ბუნებას. როდესაც მივალ ადგილზე, შემდეგ გაჩვენებთ. ჩემთვის რატომ არის ეს ადგილი საინტერესო. რატომ არის ეს ადგილი ჩემთვის საინტერესო. პირველ როდესაც აქ ამოვედი, ჩემი ყურადღება მიიქცია მთის წვერზე გაჭრილმა აი ამ უცხოთ კამერაში არჩევს კარგად. მთის წვერზე გაჭრილმა აი ასეთმა ზოლმა. ეს მთის წვერია და იმახსოვრეთ, ეს წყალი ამას ვერ გააკეთებდა, იმიტომ რომ ზემოდან წყალი ვერ წამოვა ერთ-ერთი მხრიდან. ამიტომ მიიქცია ჩემი ყურადღება. გავს ადამიანის ხელით გაჭრილს. წყალი კიდე იმიტომ ვერ გააკეთებდა, რომ ეს რასაც ქვემოთ მიდის, იქით ხარეს პირიქით. ქვემოდან ამოდის, აღმართი აქვს ცოტა. წყალი აღმართი ხომ არ ავიდოდა. ეს კვალი ასე ბევრ ადგილზე ღრმავდება და საკმაოდ ღრმა, აქაც ღრმა, ბროთფეხს ვუყროთ, ქვემოთ საკმაოდ ბევრი ფოთლები ყრია და ამოვსებულია. დიდი ხნის გაჭრილია. და ეს მიომსგავსა ხელით გაჭრის ზანგარს. შემდეგ რომ გავაგზელე, აქ ამოვედი, ხედავ 1 40 იამას ამოჭრილს 1 აი აქ მეორე წრიულად იდეალური. აქეთ მესამე. იქით ძალიან ბევრგან არის, აი ის ზანგრის კვალით ისე მიყვება. აი აქაც არის. აი კიდევ 1 აი შეხედეთ რამდენია. აი აქ ეს ეგეთი მომავალია ესეც და აქ ეგეთი არის ძალიან ბევრი. მაფიქრებინა რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ჭურვებისგან გაკეთებული ორმოები. აი ეს სანგრის ვიო მითხრა ასე მიყვება. ასე და ნახევარ კალს აკეთებს ამ მთის წვერს. ეს მთის წვერი არის თითქმის სწორი და ნახევარ კალს აკეთებს ეს. და ეს ორმოები, ხომი ამ სანგრის კვალის იქითაც არის ეს სწორი ნიადაგი ცოტა ქვემოთ. მაგრამ იქ არანაირი ასეთი ორმოები არ არის. ესას დიდი ორმოები მხოლოდ ამ ნახევარ წრის შიგნით არის. და ასეთი არის აქ ძალიან ბევრი.
აი ვიფიქრე რომ ხეები ამოითხარა ამდენი ხეჯერ, მაგრამ აი გაჩვენეთ ამოთხილ ხე როგორც ყოფილს, აი შესაბამისად მოთხილ ხე არანაირი კვალი არ არის. ხე ამოთხილ ხე ეგეთ კვალს არ ტოვებს. ძალიან დამაინტერესა, მე მოძიება ჩევძელი ინტერნეტში. სამწუხაროდ ზუსტი ცნობების მოძიება ვერ შევძლებ. ხოლო სავარაუდო მიზეზი გავიგე ის რომ აქ შეიძლება ყოფილიყო უბრალოდ ამ მიდამოებში, სიავის მიდამოებში, თეთრიანის მიდამოებში ნამდვილად იყო ჩოლოყაშვილის და მაზნიაშვილის დროს ბრძოლები. ეს ადგილით საკმაოდ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი წერტილია. თუ ვინმეს გაქვთ უფრო ზუსტი ინფორმაცია, ვინმე იცით უფრო სარწმუნო ინფორმაცია, ეს ადგილი მართლაც ბრძოლისველი იყო თუ უბრალოდ ბუნების უცნაურობაა და მეტი არაფერი, ძალიან მაინტერესებს. ზოგადად მე მიყვარს ისტორიული ადგილების მონახულება, განსაკუთრებით ბრძოლისველების და ციხესიმაგრეების. ძალიან დამაინტერესა ამ ადგილი. დამიწეთ კომენტარებში თუ ვინმე იცით აქ ნამდვილად იყო თუ არა ბრძოლები მაზნიაშვილის და ჩოლოყაშვილის დროს. სიონის წყალსაცავის გვერდით თაზე. რატომ შეიძლება იყოს ეს ჭურვის აფეთქების შედეგად დატოვებული კვალი ან ადამიანის მიერ ამოთხილის სანგარი. ეს გარშემო რაც აქვს გავს ღრმულიდან ამოყრილ მიწას და გარშემო იდეალურად დაყრილს. და ყველა ღრმული ასეთია. ძალიან ბევრია. ასამდე იქნება. და წავალ ქვემოთ და გაჩვენებთ ერთ კოშკს. რესტავრაცია გაკეთებული აქვს, აღდგენილია. საკმაოდ ლამაზ ადგილზეა, ლამაზი ხედია. იქ ჩავალ. გაჩვენებთ იმ ადგილს და იქ გავიშლი პატარა ბანაკს. და საჭმელს შევჭამ. მომზადებ რამეს. გაჩვენებთ თქვენს. დამავიწყანებ კიდევ უფრო მეტად, რატომ მგონია რომ ეს მართლა ბრძოლისველი იყო. აქ დადგმული საარტილერიო დაამდგარებით გავაკონტროლებ იმ გზას, რომელიც მიდის თბილისში თიანეთის გავლით. ამ გზის განკონტროლება ყველაზე აუცილებელი რამ იქნებოდა თბილისის დასაცავად. სასიამოვნო წიწვოვანი ტყის სუნია და ლამაზი ადგილი. ამ მშვენიერ ადგილას მე საკვებს დღესაც მინიმალური აღჭურვილობით ვარ, ფაქტიურად ხო საჭმლის მოსამზადებლად საჭირო რაღაცები ერთ-ერთი. ეს მაქვს გაუთვალისწინებელ შემთხვევაში. დანარჩენი ყველაფერი საჭმელთვის. დავიწყოთ მომზადებას.
მომეწონა გემრიელია. სახელი არ ვიცი ტყუილი არ მკითხოთ. არ მახსოვს უბრალოდ სადღაც უყურე ვიღაც ისე გემრიელას ჭამდა, მეც დამაინტერესა. კარგია. ლორიც უხდება. ბიოს სიქაური ლორით ვერ ჯობია, მაგრამ არც ეს აცუდი. უბრალოდ ბევრი მომივიდა. გაკეთება. ფორკაც უნდა იყოს წესით. ცოტა რამეს თუ დაამატებენ. ფორკაც ეყოფა. ეს მომწონს რა კიდე. გასწორში ლაშქრობაში ზიხარ ბუნებაში და მიირთვა საჭმელს. მიდიხარ მოგშივდა. გადაუხვევ გზიდან დაждები შეჭამ. სადაც გაგეხარდება. ლაცხოვს ნუ შეაწყვეტ. აუცილებელია. ბუნებაში გასვლა, ოღონ მინიმალური გასვლას არ გულისხმობ, აი ძალიან ახლოში ქალაქთან, მანქანასთან რო დაჯდებიან, ყველაფერს გამზადებულს აიღებენ ან იქვე წვანწადებს არა. ეგ არა. ცოტა უფრო თუ ლაშქრობაში აი რო დაიღლებიან. აი მინიმუმ იმას რო იფიქრებენ, არა აღარ მინდა მეორედ აღარ წამ. ეგეთი გასვლები აუცილებელია მე თუ მკითხავ. განსაკუთრებით ოფისში მომუშავეებისთვის. აი ორგანიზმი გონება ფსიქიკა გადატვირთვას აკეთებს ეგეთ დროს. განსაკუთრებით თუ აი დისკომფორტში მოაქცევ შენ თავს. ქალაქი რო დაგღლის, ამოგივაღელში, მაგრამ ლაშქრობაში უნდა წახვიდე თუ ლაშქრობაში. მე ზოგს უფრო უყვარდება ლაშქრობა. ზოგს კიდევ ქალაქი ემთხვევა და ხვდება რომ ქალაქიც კარგია. და უფრო მეტად დაფასებენ. ის რომ ყველა ვარიანტი კარგია. ან ქალაქს დააფასებთ უფრო მეტად? აღარ დაისტრესებია ადამიანი ქალაქში, ან ბუნება შეუყვარდება უფრო მეტად და ხშირად ივლის და შესაბამისად ნაკლებად დაისტრესება ქალაქში. რო ბუნებას ეგეთი პლუსები აქვს. და დასალევად მე არ მიყვარს დასალევად სერვი ბუნებაში. ბუნებაში უნდა დათქვე ბუნებით. ცოტა გაგიჭირდეს, ვიგრძნო ბუნება. მანქანასთან დაჯდები, წვათ შეწოვდა, უამრავ სასმეს დალევ. მე არ მომწონს ეგეთები. რაღაც მაგალითად ვისაც მოწონს, მაგრამ მე არ მომწონს. ჩემთვის ეფოსრათ ეგ არ არის ბუნებაში გასვლა ჩემი აზრით. მე კეიფი უბრალოდ. კეიფი მირჩევნია კომფორტულ გარემოში. დასრულების შემდეგ კარგი იქნება თუ ცეცხლი არ დამინთია, მაგრამ მაინც თუ შეამოწმოთ ხომ არაფერს მოიკიდა შემთხვევით ცეცხლი, ან წყალი თუ მოგჩათ, ცოტა გადაავლეთ, ნაგავს ავტოვებთ, რაც მოვიტანეთ, მიგვაქვს თან. ძალიან მარტივია. მადლობა ყველას, ვინც ამ დრომდე უყურა ვიდეოს. შემდეგ ვიდეომდე